მოგესალმებით ძვირფასო მსმენელებო. ამ ვიდეოში მე მინდა ვისაუბრო ბიბლიაზე. უფრო კონკრეტულად კი ბიბლიის ჩემი აზრით ყველაზე ძირითად თემაზე. ეს არის ადამიანის სოდვა და განვიხილო ის უშუალოდ ბიბლიური გადმოსახედიდან. ახლა რატო ვამბობ ამას? საქმე ის არის, რომ როდესაც ადამიანი ცდილობს რაიმე სისტემა შეისწავლოს, ის სხვადასხვა ასპექტებიდან განიხილავს მას. მაგალითად, ავიღოთ რაიმე კუბიკი. მას აქვს სხვადასხვა ასპექტები. ადამიანმა შეიძლება ის შეისწავლოს ზომის მიხედვით, ფორმის მიხედვით, ფერის მიხედვით და ასე შემდეგ. ასევეა ბიბლიაშიც, ხო? ანუ ბიბლიასაც აქვს მრავალი ასპექტი, ისტორიული ასპექტი, ფსიქოლოგიური ასპექტი, ეზოთერული ასპექტი და ასე შემდეგ, ხო? ანუ ბიბლიასაც აქვს უამრავი ასპექტი და როდესაც ბიბლიის კვლევა გვინდა, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ასპექტებიდან უყურებთ. მაგრამ საქმე რაშია? მე მინდა რომ ვისაუბრო დღეს უშუალოდ ბიბლიური გადმოსახედიდან, ანუ პირდაპირ, არავითარი ირიბი კვლევითი მეთოდებით, არამედ პირდაპირ, რასაც ბიბლია ამბობს, მაგედან მიუყვე და განვიხილო ადამიანის ცოდვა, ანუ ყველა მიცით რაც მოხდა. ეს არის დაბადების წიგნის მესამე თავში დაწერილი. ევამ გასინჯა ხის ნაყოფი, რომელიც ღმერთმა აუკრძალა რომ გაესინჯა და შემდეგ ადამიანს გასინჯა და ასე, ანუ პირველი ცოდვა ჩაიდინეს და მოკლედ აი ამაზე მსურს საუბარი, მაგრამ როგორც თქვი, ირიბად არ ვისაუბრებ, ანუ არ ვისაუბრებ სხვადასხვა გადმოსახედებიდან, ვისაუბრებ უშუალოდ ბიბლიური გადმოსახედიდან პირდაპირ. ახლა ჩვეულებრივი მკვლევარისთვის, ანუ ტიპური მკვლევარისთვის ასეთი მიდგომა არ იქნება მთლად მისაღები, იმიტომ რომ ჩვეულებრივი, როგორც თქვი, ნებისმიერი სისტემა უნდა გამოიკვლიოს ადამიანმა სხვადასხვა ასპექტების მიხედვით, რათა სრულყოფილი სურათი და სრულყოფილი წარმოდგენა შეიქმნას მასზე. და რა თქმა უნდა, ისეთი სისტემა და ისეთი წიგნი, როგორც ბიბლია, ასევე მრავალი ასპექტით უნდა განვიხილოთ, რათა სრულყოფილი სურათი დავინახოთ. მაგრამ საქმე რაშია? თუკი ჩვენ დაუშვებთ, თუკი ჰიპოთეტურად დაუშვებთ, რომ ბიბლია ეს არის ღვთის სიტყვა და ეს არის აბსოლუტური ჭეშმარიტება, მაშინ და რა თქმა უნდა, რახან ის აბსოლუტური ჭეშმარიტება, ის ყველაფერს მოიცავს და მოიცავს ფსიქოლოგიურ ასპექტებსაც, ისტორიულ ასპექტებსაც, ეზოთერულ ასპექტებსაც და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ის მოიცავს ამ ყველაფერს. მაგრამ მისი განხილვა ყველა ამ ასპექტით ერთი შეხედვით სამართლიანია, იმიტომ რომ ბიბლია ესეთი მრავალფეროვანი წიგნია და ყველაფრის მომცველია. მეორე მხრივ, ეს არ არის გამართლებული, იმიტომ რომ ბიბლიას ვერ ამოვწურავთ. თუკი ჩვენ ვუშვებთ, ანუ კიდევ ერთხელ მიმეორებ, ჩვენ ვუშვებთ თავიდან, რომ ბიბლია არის ღვთის სიტყვა, ანუ ჩვენი მშელობას ასე ვიწყებთ, რომ ეს არის აბსოლუტური ჭეშმარიტება. და სადამ ეს არის ყოვლის მოცველი და თუკი ჩვენ განვიხილავთ ცალკეული ასპექტებით, ის არ იქნება სრულყოფილი სურათი, ანუ ასეთი მიდგომა, ასეთი მეთოდი არ იქნებოდა მთლად სამართლიანი მისდამი. ცხადია, როგორც უკვე აღნიშნე, მკვლევარები არ დამეთანხმებიან ამაში. პირიქით, ნებისმიერი მკვლევარი თვლის, რომ სხვადასხვა ასპექტებით უნდა განვიხილოთ ბიბლია. მაგალითად, ფსიქოლოგები თვლიან, რომ ბიბლიას უნდა შევხედოთ როგორც ერთ ფსიქოლოგიურ სისტემას, სადაც არის სხვადასხვა იგავები ფსიქოლოგიურ მომენტებზე, არქეტიპები და ასე შემდეგ, ხო? ეზოთერიკოსები თვლიან, რომ ბიბლიაში არის რაღაც საიდუმლო ცოდნა, უნდა გამოიკვლიოთ სხვადასხვა, სხვა წმინდა წიგნებს უნდა შევადაროთ და ასე შემდეგ, ხო? ნუ ისტორიკოსებზე არ მაქვს შეხვეში საუბარი, ისტორიკოსების თემა დიდად არ გვაინტერესებს ახლა ამ შემთხვევაში, ხო? ამრიგად, ყველა ეს კვლევარი თვლის, რომ სხვადასხვა ასპექტიდან უნდა შეხედოთ ბიბლიას, მაგრამ თუკი ჩვენ დაუშვებთ, რომ ბიბლია არის ღვთის სიტყვა და არის მასშტაბამდე ყოვლის მომცველი, მაშინ ლოგიკურია ვთქვათ, რომ რომელი ასპექტითაც ის არ უნდა განვიხილოთ, ეს არ ეყოფა მას, ანუ ვერ ამოვწურავთ მასშტაბამდე. თუკი ვერ ამოვწურავთ, ესე იგი არც ღირს მისი განხილვა. ხა მე არ მინდა ამითი დავაკნინო, ანუ თქვა, თანამედროვე კვლევის მეთოდები და თქვა, უიმედობა გაუჩინო კვლევარებს, რომ არ ზღირს, ანუ მეტყვიან როგორ არ ზღირსო, რა თქმა უნდა, ჩვენ მეცნიერები, ანუ ჩვენი მიზანია შემეცნება და ყველაფრის გაკეთება ღირს, რაც კი შემეცნებას უკავშირდება. მაგრამ თუკი ჩვენ დაუშვებთ, რომ ბიბლია ღმერთის სიტყვა და მან გვითხრა ჭეშმარიტება, მაშინ ესეთი მეთოდი არ გამოდგება. მაშინ ჩვენ პირდაპირ უნდა მივიღოთ ის, რასაც გვეუბნება, იმიტომ რომ ის გვეუბნება იმას, რაც საჭიროა და რაც საკმარისია. ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხა მე
არ მინდა რომ რაღაც ისეთი მიკერძოებული ვიყო და ისეთნაირად არ გამომივიდეს, რომ ვაკრინებ სხვა სხვა მეთოდებს და ვარ აბსოლუტურად ჩაკეტილი და ფანატიკოსი. არა, არანაირად, მე ძალიან კარგად მესმის ბიბლიის ფსიქოლოგიური ასპექტები, ბიბლიის ეზოთერული ასპექტები და ასე შემდეგ. ანუ ეს არ არის ჩემთვის უცხო, მე თვითონაც მიმუშავე ამაზე. უბრალოდ ამ შემთხვევაში, ამ ვიდეოში მე მინდა განვიხილო ის სუფთად ბიბლიური გადმოსახედიდან, ანუ ყოველგვარი ირიბი ასპექტების გარეშე პირდაპირ რასაც ამბობს. ანუ უბრალოდ ასე შევხედოთ, ცხადია ეს არ არის აუცილებელი, რომ სწორი მიდგომა იყოს, ანუ ნებისმიერი ასპექტით განხილვა სასურველი არის ბიბლიის, მაგრამ ამ შემთხვევაში განვიხილოთ პირდაპირ, ანუ ყოველგვარი ირიბი ასპექტების გარეშე. მგონი გვაქვს ამის უფლება, ხო? ანუ ვიღაცამ შეიძლება ჩათვალოს, რომ ეს არ მოგწევს სრულყოფის სურათს, მაგრამ მეორე სრული თუ კი ჩვენ დაუშვებთ, ჰიპოთეტურად დაუშვებთ, რომ ანუ ჩვენი მშელობის საწყის აქსიომად იმას ავიღებთ, რომ ბიბლია არის ღვთის სიტყვა და ის გვეუბნება აბსოლუტურ ჭეშმარიტებას, მაშინ ჩვენ უნდა მივხვდეთ იმასაც, რომ მას ვერ ამოვწურათ ვერც ერთი ასპექტით, ვერც მხოლოდ ფსიქოლოგიური, ვერც მხოლოდ ეზოთერული და ვერც მათი სინთეზით და ასე შემდეგ. ანუ ამაზე უფრო მარტივი მიდგომაა, რომ უბრალოდ პირდაპირ მივიღოთ რასაც ამბობს და არ დავიწყოთ მისი კვლევა და ასე ვთქვათ რაღაც საიდუმლოების ძიება მასში. ახლა ამ ჩემს იდეას ისიც ამყარებს, რომ თუ კი ბიბლია ღმერთის სიტყვა და ჭეშმარიტებას გვეუბნება, მაშასადამე მასში არ უნდა იყოს დაფარული ცოდნა, ამ დაფარული საიდუმლო, არც ფსიქოლოგიური ასპექტების, არც ეზოთერული ასპექტების. ახლა ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ბიბლიაში არაა საიდუმლოები, ბიბლიაში მრავალი სიმბოლიკა და საიდუმლოა, ოღონდ ისინი ძირითადად ლინგვისტიკას უფრო უკავშირდებიან, ვიდრე აი იმ ფარულ ეზოთერულ ცოდნებს, როგორსაც თქვა ტიპური ეზოთერიკოსები ეძებენ ბიბლიაში. ანუ მოდი ახლა განვიხილოთ ის ბიბლია აი ამ ფარული ცოდნის გარეშე, ანუ პირდაპირ. ცხადია, პირდაპირობაში გულისხმობ ლინგვისტური სიზუსტით, მაგრამ ანუ გულისხმობ, რომ ეს რაღაც ფარული ეზოთერული ცოდნები და ისინი არ ვეძებოთ. ანუ თუ კი ვთვლით, რომ ბიბლია არის ყოვლის მომცველი, მაშასადამე ის ყველა ასპექტს მოიცავს, მაგრამ ვინაიდან ყველა ასპექტით ვერასდროს ვერ შევისწავლით, მოდი შევხედოთ პირდაპირ და დავიწყოთ აი ასეთი მსჯელობა. ხო, ეს იყო მცირე შესავალი, რომელიც აუცილებელი იყო. ახლა კი პირდაპირ, ახლა კი გადავიდეთ ჩვენს თემაზე, ანუ ჩვენი ვიდეოს თემაზე. ეს არის ადამიანის ცოდვა და რა მოხდა 60-ში, ხო? ზეგეს დაბადების წიგნის მესამე თავშია ეს მოვლენა აღწერილი და ეს არის ძალიან საინტერესო მოვლენა. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ადამიანად დაბადება, ანუ ადამიანი რო დაერქვა ადამიანს, იმიტომ რომ აი ხშირად განიხილავენ ამ მოვლენას, როგორც ასე იგი ადამა გასინჯა კეთილსა და ბოროტის შეცნობის, ანუ შემეცნების ნაყოფი და დაიწყო ის ცხოვრება, რომელიცაც ჩვენ ცხოვრობთ. ანუ ჩვენ ვართ ადამიანები, რომელსაც გვაქვს უნარი თქვა რაღაცა ვიაზროვნოთ, ხო, და კეთილი და ბოროტი განარჩიოთ და ასე შემდეგ. მაგრამ აი აქ არის ძალიან საინტერესო მომენტი. გველი, რომელიც ეშმაკთან ასოცირდება და რომელიც შემდგომ ბიბლიის სხვა ნაწილებშიც წერია, რომ ის არის ეშმაკი, გველი ეუბნება ევას ასეთ რამეს, რომ თუ კი ნაყოფს გასინჯავ, არ მოკვდებიო. ანუ ევა ეუბნება, რომ ღმერთმა გითხრაო, რომ თუ კი ნაყოფს გასინჯავთ, მოკვდებითო. ხოლო ეშმაკი ეუბნება, ანუ გველი ეუბნება, რომ არ მოკვდებითო, არამედ იქნებით როგორც ღმერთი, კეთილისა და ბოროტის შემცნობელი. და თან იმასაც ეუბნება, რომ ღმერთმა ეს იცოდაო და სპეციალურად დაგიმალათო, იცოდაო, რომ თქვენ ეგეთები იქნებოდითო და ამიტომაც აგიგძალათ ამ ნაყოფის მიღებაო. ან თქვენ იქნებით როგორც ღმერთიო და ღმერთმა ამიტომ აგიგძალათ ამ ნაყოფის მიღებაო, რომ არ ყოფილიყავით როგორც ღმერთებიო. ან ფაქტობრივად რა მოხდა? გველმა ღმერთი წარმოაჩინა როგორც ესე იგი ესეთი პრიმიტიული არსება, რომელიც ადამიანში კონკურენტს გრძნობს და კონკურენტს ხედავს ადამიანში და არ უნდა რომ ადამიანი გახდეს როგორც ღმერთი და ამიტომ აუგზავნა ნაყოფის მიღება, რომელიც ამის შესაძლებლობას მისცემდა. ანუ გველმა ღმერთი წარმოაჩინა როგორც ესეთი ეგოისტი არსება, რომელსაც არ უნდა რომ ადამიანი გახდეს მისნაირი. და ზუსტად აი ამ ეგოიზმზე წამოაგებს ევასაც. ანუ ევა ცხო ადამიანია, ევაში ცხო არის ამპარტავნების, ასე ვთქვათ, მარყუჟი, ხო? და სწორედ ამაზე წამოაგებს გველი ევას, რომ ანუ შენ იქნები როგორც ღმერთი, მოხიბლა ამითი. თანახით რას ეუბნება? ანუ ღმერთი ამბობს, რომ თუ ამ ნაყოფს გასინჯავთ, მოკვდებიო.
და გველი ამბობს რომ არა არ მოკვდებიო, ხა რა ხდება? ერთ-ერთი არის სწორი, ხო? ანუ ან ერთი ამბობს სიმართლეს, ან მეორე, ან ღმერთი ამბობს სიმართლეს, ან ეშმაკი ამბობს სიმართლეს, ხო? ანუ ერთი ამბობს რომ მოკვდებიო და გველი ამბობს რომ არ მოკვდებიო, ხა რომელია მართალი? ნუ თუკი ჩვენ დაუშვებთ რომ ღმერთია მართალი, მაშ სადამე გველი იტყუება და მაშ სადამე თუკი ამ ნაყოფს გასინჯავდა ევა, მაშინ ის მოკვდებოდა. და რეალურად ასეც მოხდა. ადამიანებმა ბიბლიის მიხედვით დაიწყეს სიკვდილი, ანუ ისინი აღარ იყვნენ მკვდავები, როგორც ვთქვა 60-ში. და ან ყველა ადამიანი კვდება, ხო, ყველანი მოკვდავები ვართ. ანუ გველი, რა თქმა უნდა, იყო მატყუარა, ანუ მოიტყუა. ანუ ის დაუპირისპირდა ღმერთის იდეას, რომ ღმერთმა თუ თქვა, რომ არ მოკვდებითო, გველმა თქვა, რომ არა, არ მოკვდებითო, არამედ იქნებით როგორც ღმერთიო. კეთილისა და ბოროტის შემსრულებელი. ეს არის ძალიან საინტერესო სიტყვები, იმიტომ რომ ფაქტობრივად დღევანდელი ეზოთერული სისტემები რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, თავიდან ბოლომდე აი ამაზე არიან დამყარებულნი. თუ თქვენ გასინჯავთ ნაყოფს, კეთილსა და ბოროტის შემცნობის ნაყოფს, მაშინ თქვენ არ მოკვდებით, არამედ იქნებით როგორც ღმერთი, კეთილსა და ბოროტის შემცნობელი. აი ეს ტექსტი, რაც ყვა გველმა თავის დროზე ედემში და რაც ბიბლიის დასაწყისშივე არის, ანუ პირველივე ისტორიაა ბიბლიური, ხო? მესამე თავშია, ხო? აი ეს დღესაც რეალიზდება და დღესაც ვცხრდება. დღესაც აქტუალურია გველის ეს ნათქვამი. დღესაც თქვენ მოისმენთ რა ეზოთერული სისტემებისგან, რომ თქვენ თვითონ, ანუ ადამიანს თვითონ შეუძლია გახდეს როგორც ღმერთი. კეთილის და ბოროტის შემცნობელი და უკვდავი და ასე შემდეგ. ანუ კი არ მოკვდები, არამედ იქნები უკვდავი, იქნები ღმერთივით, ანუ განხრთობილი, გასხივოსნებული და იქნები კეთილის და ბოროტის შემცნობელი. ნუ თუკი ჩვენ დაუშვებთ, კიდევ ერთხელ, თუკი ჩვენ დაუშვებთ, რომ ღმერთი ამბობს სიმართლეს და გველი იტყუება, მაშ სადამე გველის ყოველი ეს ნათქვამი არის სიცრუე. მაშ სადამე სიცრუეა ის, რომ ადამიანი არ მოკვდება, იმიტომ რომ ადამიანი მოკვდა და დღესაც ადამიანი მოკვდავია. რას ამბობენ დღევანდელი, ამოდი აი თანდათან გველის ნათქვამი, ეს გველის ეს წინადადება, რაც ევას უთხრა, დავყოთ ნაწილებად და თითოეული ასპექტი განვიხილოთ. პირველი, რა თქვა გველმა? არ მოკვდებით, არამედ იქნებით ვითარცა ღმერთი. ეს არის პირველი, რაც თქვა გველმა. აი მოდი განვიხილოთ. ამბობს თუ არა დღევანდელი ეზოთერული სისტემა, ამბობენ თუ არა დღევანდელი ეზოთერული სისტემები ამას, რომ არ მოკვდებით, არამედ იქნებით ვითარცა ღმერთი. დიახ, ამბობენ. დღეს თქვენ შეგიძლიათ სხვადასხვა ეზოთერული სისტემები აიღოთ და თითქმის ყველა მათგანი ამბობს იმას, რომ ადამიანი მართალია კვდება, მაგრამ მისი სული არის უკვდავი. და ნუ რეინკარნაციის იდეა გაგიგიათ ალბათ, ის სხვა ცხოვრებაში მოვა და ესე ევოლუცირდება და ასე შემდეგ. არის ისეთი იდეაც, რომ ადამიანის მარადიული სული სადაც არსებობს და დედამიწაზე ჩამოდის სხვადასხვა განსხეულებებში, რომ სხვადასხვა გამოცდილებები მიიღოს, სხვადასხვა, ესე იგი, სხვადასხვა შტაბეშტილებები აიღოს და იცხოვროს და ასე შემდეგ, ხო? ანუ დღევანდელი წარმოდგენა ადამიანის სულზე არის შემდეგი სახის, რომ ადამიანის სული სადაც უკვდავია, უბრალოდ ის ჩამოდის დედამიწაზე, რომ სხვადასხვა გამოცდილებები დააგროვოს და ამუშავოს კარმა და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ის სადაც უკვდავია, მას არ ჭირდება ღმერთი, ანუ ის სადაც არის უკვდავი და მარადიული. რას ამბობს ბიბლია? ღმერთმა თქვა, რომ თუკი გასინჯავთ ნაყოფს, მაშინ მოკვდებითო. გასინჯა ადამიანმა ნაყოფი და მოკვდა. და მოკვდა ერთხელ. ბიბლიის სხვა ადგილში წერია, რომ ვინც კვდება, კვდება ერთხელ. ანუ ამაზე სხვა დროსაც გვექნება საუბარი ჩვენ სიკვდილთან დაკავშირებით. ახლა მოდი ამაზე შევჩერდეთ. ამრიგად, ადამიანი მოკვდა და ღმერთმა თქვა, რომ ის მოკვდება. გველმა თქვა, რომ არა, არ მოკვდებითო. ეხლა რომელია მართალი? თუკი ღმერთია მართალი და გველი იტყვება, ესე იგი ადამიანი მოკვდა ერთხელ. და გველი რას ამბობს? არა, არ მოკვდებით, არამედ იქნებით ვითარცა ღმერთი. ანუ დღევანდელი სისტემები ლაპარაკობენ გველის ენაზე. ლაპარაკობენ აი იმ ენაზე, რომლითაც გველი ლაპარაკობდა ედემში. რომ არა, კი არ მოკვდებით, ანუ კი მოკვდებით, ახლა ფიზიკურად გასაგებია, ყველა კვდება, მაგრამ თქვენი სული არ მოკვდა, ან თქვენი სული მარადიულია და ის სხვა ცხოვრებებში ჩამოდის, ასევე პარალელური მეები და წინა ცხოვრების მეები და ასე შემდეგ და სხვადასხვა გამოცდილებებს იღებს თქვენი სული და ასე შემდეგ, ხო? ანუ ესეთი იდეა, ან პრინციპში თანამედროვე წარმოდგენა ადამიანის სულზე ძირითადად ასეთია, ხო? ანუ ეს არის გველის ენა, ფაქტობრივად ეს არის ის, რაც გველმა თქვა ჯერ კიდე ედემში. ეს ძალიან საინტერესოა, ანუ მე იმიტომ ავიღე ეს თემა გასარჩევად, რომ ბიბლიის აი პირველი წიგნის მესამე თავში რაც წერია ეს ედემის ამბავი. ფაქტობრივად ეს არის მარადიული პრობლემა, ადამიან კაცობრიობის ისტორიის მარადიული პრობლემა, რომელიც დღესაც დგას. დღესაც მრავალი სისტემა საუბრობს გველის ენით, რომ არა, კი არ მოკვდებით, არამედ თქვენი სული უკვდავია და იქნებით როგორც ღმერთი, ანუ თქვენი სული მარადიული იქნება. მარადიულია როგორც ღმერთი და თქვენ არ ჭირდებათ ღმერთი, ანუ თქვენ თვითონ მოდიხართ აქ დედამიწაზე სხვადასხვა განსხეულებებში, ევოლუცირდებით და ასე შემდეგ. ანუ თქვენ არ კვდებით, თქვენ ხართ მარადიული. აი ეს არის დღევანდელი
წარმოდგენა და ეს არის გველის ენა. ანუ თუკი ჩვენ დაუშვებთ რომ ბიბლია ჭეშმარიტებას საუბრობს და თუკი აქედან გამომდინარე ამბობთ რომ გველი იტყუება მას სადამე დღევანდელი წარმოდგენები სულის უკდავებაზე და ასე შემდეგ არის სიცრუე, ხო? ანუ ესე გამოდის, ხო? ან ერთი მართალი ან მეორე დღევანდელის არის ესე იგი გველის ენაზე საუბრობს დღევანდელი ეზოტერული სისტემები. კარგი, ეს არის პირველი ასპექტი, რაც გვინდოდა განვიხილა გველმა რას თქვა, ანუ არ მოკდებით, არამედ იქნებით ვითარცა ღმერთნი. Ну, გავაგრძელოთ, კიდე რას ამბობს გველი, კეთილისა და ბოროტის შემცნობელია, ესეც ძალიან საინტერესოა, ანუ რასთან ასოცირდება ამ ნაყოფის გასინჯვა. ანუ ეს ნაყოფი რო გასინჯეს ადამიანებმა, მათ დაინახეს, რომ ისინი არიან შიშლები და ასე შემდეგ, ანუ მათ დაიწყეს კეთილისა და ბოროტის გარჩევა, ანუ ასე ვთქვათ, ჩვენ ენაზე რო ვთქვათ, მათ გაუჩნდათ ცნობიერება, ცნობიერების უნარი. ახლა მე არ მინდა ვთქვა რომ ცნობიერების უნარში რაიმე ცუდი არის ან ცოდვა არის ცნობიერება, რა თქმა უნდა, ამის თქმა არ მინდა, რომ ამაზე არ წამომიგიდოს არავინ, უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ ეს იყოს შედეგი ღმერთის ურჩობისა. კეთილისა და ბოროტის შეცნობა, ანუ ეს შემეცნების უნარი და ცნობიერების უნარი ცუდი არ არის, მაგრამ აქ არის ესეთი მომენტი. გველი ეუბნება ადამს და ევას, რომ ანუ ამ შემთხვევაში ევას ხო კონკრეტულად, რომ თქვენ იქნებით როგორც ღმერთი, კეთილისა და ბოროტის შემცნობელი. ესე იგი ადამიანს არ დაჭირდება ღმერთი იმისთვის, რომ მიხვდეს რა არის სწორი და რა არის არასწორი, რა არის კეთილი და რა არის ბოროტი. ადამიანს თავად იქნება როგორც ღმერთი და თვითონ გადაწყვეტს რა არის კეთილი და რა არის ბოროტი. აქაც არის ამბარტავნების გამოვლენა, ანუ ამით გველი იმას ეუბნება ადამიანს, რომ შენ არ დაჭირდება ღმერთის მცნებები, შენ თვითონ იქნები როგორც ღმერთი და შენ თვითონ გადაწყვეტ რა არის კეთილი, რა არის ბოროტი. ანუ შენ არ დაჭირდება ის მცნებები, რაც ბიბლიაშია თქვა, რასაც ღმერთი გეუბნება, ანუ შენ თვითონ იქნები შენი თავის ღმერთი, შენი თავის უფალი და შენ თვითონ გადაწყვეტ რა არის სწორი, რა არის კეთილი და რა არის ბოროტი, ხო? ახლა აქაც გველმა ევა წამოვაგო ამ პარტავნებაზე, ანუ თავიდან ბოლომდე გველი მუშაობს ამ პარტავნებაზე, ამ პარტავნებით манипуლირებს. ანუ ევას როგორც ადამიანს აქვს პოტენციალი იყოს ღმერთივით და ამიტომ ზუსტად ამაზე გველმა წამოაგო, ანუ საცდური სწორედ აი აქ დაუგო, რომ ნახან ევას უნდა რომ იყოს როგორც ღმერთი, სწორედ აქ დაუგო საცდური, რომ შენ თუ გასინჯავ ნაყოფს, იქნები უკდავი როგორც ღმერთი და იქნები კეთილისა და ბოროტის შემცნობელი. ახლა აქ ლოგიკურია ეს მეო შეკითხვა, თუ კი ადამიანში და ევაში, ანუ ზოგადად ადამიანში თუ კი არის იმის პოტენციალი რომ იყოს როგორც ღმერთი, მაშინ რატომ არის ცოდვა ის, რაც ჩაიდინა ადამმა და ევამ? თუ კი ადამიანში ისედაც არის იმის პოტენციალი რომ ის გახდეს ღმერთი, მაშინ რატომ ითვლება ცოდვად ევას მიერ, ევას და ადამის მიერ ნაყოფის გასინჯვა? იმიტომ ითვლება, რომ ადამიანში არის ამის პოტენციალი რომ ღმერთი გახდეს, მაგრამ ის ვერ გახდება ღმერთი ღმერთის გარეშე, ანუ ღმერთისგან დამოუკიდებლად. ანუ თუ კი ადამიანი თვლის, რომ მას ღმერთისგან დამოუკიდებლად თავისით შეუძლია რომ გახდეს ღმერთი, თავისით შეუძლია რომ გასხივოსდეს და განიხდოს და ასე შემდეგ, ეს უკვე არის, ну, ალბათ ამპარტავნების უმაღლესი დონე, როცა ადამიანი თვლის, რომ თვითონ შეუძლია გახდეს ღმერთი ღმერთის გარეშე. ასე სურდა თავის დროზე ეშმაკსაც და ასე სურს ადამიანსაც და ნებისმიერ არსებას, რომელიც ღმერთმა თავის ხატად შექმნა, სურს იყოს ღმერთივით. და მას აქვს ამის პოტენციალი, მაგრამ აი მთავარი მომენტი ზუსტად იქ არის, რომ პოტენციალი კი აქვს, მაგრამ ღმერთის გარეშე ვერ გახდება, ანუ თავისით ვერ გახდება, ის ღმერთს უნდა შეერწყას. და გველი, რასაც თავაზობს ადამს და ევას, არის ის, რომ შენ თვითონ იქნები როგორც ღმერთი, შენ თვითონ იქნები უკდავი, თუ კი ნაყოფს გასინჯავ და შენ თვითონ გადაწყვეტ რა არის კარგი და არის ცუდი, ანუ კეთილი და ბოროტი, ხო? ანუ გველი ამბობს, რომ შენ არ გჭირდება ღმერთი, ღმერთის გარეშე შენ თვითონ გახდები როგორც ღმერთი. ადამიანი იმისთვის შეიქმნა რომ გახდეს როგორც ღმერთი, ნამდვილად ამისთვის შეიქმნა, ანუ ამაზე არ არის დავა. უბრალოდ ადამიანი ვერ გახდება როგორც ღმერთი ღმერთის გარეშე, ხო? აი აქ არის აქ მთავარი მომენტი, რომ გველი ადამიანს თავაზობს გახდეს ღმერთი ღმერთის გარეშე და ეს უკვე აბსურდია, ეს უკვე შეუძლებელია. ანუ ადამიანი თუ კი ღმერთთან არ შეერწყმება, ღმერთს არ შეერწყმება, მაშინ ის ვერ იქნება უკდავი. მაგრამ გველი ასე არ ამბობს, გველი ამბობს, რომ თუ კი ნაყოფს გასინჯავ, მაშინ შენ იქნები უკდავი. და არ მოკდები, ხო? ანუ ამას ამბობს ადემში, ხო? მაგრამ არა, ღმერთი ამბობს, რომ თუ კი გასინჯავ ნაყოფს, მაშინ მოკდები. ანუ ადამიანი სული თავისთავად უპირობოდ არ არის უკდავი.
ის უკვდავი არის მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა ღმერთთან არის შერწყმული. ღმერთის გარეშე თავისთავად არ არის უკვდავი. მაგრამ გველი ამბობს, რომ კი არა, შენ უკვდავი იქნები, ანუ გველი იტყუება ხო, როგორც შეთანხმდით. იგივე ეხება კეთილისა და ბოროტის შეცნობასაც. ღმერთი განსაზღვრავს რა არის კეთილი, რა არის ბოროტი, ანუ ადამიანი თავისით ვერ განსაზღვრავს. ანუ აქ შეიძლება ვიღაცა შემედაოს იმაზე, რომ ადამიანს თქვა თავისუფალი ნება აქვს და თვითონ უნდა გადაწყვიტოს. კი ბატონო, თვითონ უნდა გადაწყვიტოს, მაგრამ ადამიანმა თვითონ უნდა გადაწყვიტოს უნდა თუ არა ღმერთთან ყოფნა, უნდა თუ არა ღმერთთან შეერთება. გველი რასაც თავაზობს ედემის ბაღში ადამს და ევას, გველიც თავაზობს, რომ თავისით გახდნენ როგორც ღმერთები, ანუ ღმერთის გარეშე. მაგრამ ღმერთის გარეშე ეს არ გამოვა, ანუ ადამიანში არის ამის პოტენციალი და სწორედ იმიტომ, რომ ამის პოტენციალი არის და სწორედ იმიტომ, რომ ადამიანს აქვს ამის სურვილი, სწორედ ამ სურვილზე წამოაგო გველმა ევა. სწორედ ამ სურვილით იმანიპულირა. ფაქტობრივად სატყუარა შეუგდო, იმიტომ რომ ევასაც და ადამიანსაც სურდა, რა თქმა უნდა, რომ ყოფილიყვნენ როგორც ღმერთები, იმიტომ რომ რეალურად ამისთვის არის ხო ადამიანი გაჩენილი. მაგრამ გველმა მას სატყუარა შეუგდო, მან გველმა შესთავაზა ადამიანს ღმერთის გარეშე განხრთობა. ამიტომ ითვლება ეს ცოდვა, თორე რეალურად ადამიანი მართლა იმისთვის ადაბადებული რომ იყოს როგორც ღმერთი. უბრალოდ გველმა თავისითაც ესე მოინდომა, რომ ღმერთის გარეშე ყოფილიყო როგორც ღმერთი და ახლა ევაც ასე აცდუნა. ანუ წამოაგოლა ფაქტობრივად ამ სურვილზე, ამ ამპარტავნებაზე, ანუ განხრთობის სურვილი არ არის პრინციპში დანაშაული პირიქით, განხრთობის სურვილი ბუნებრივია და ასეც უნდა იყოს, უბრალოდ ის ვერ განხორციელდება ღმერთის გარეშე. მაგრამ გველი რასაც ამბობს, გველის თავაზობს, რომ ღმერთის გარეშე თქვენ თვითონ ისედაც იქნებით უკვდავნი, მაგრამ ღმერთი ამბობს, ჩემ გარეშე უკვდავი ვერ იქნები. გველი ამბობს, რომ შენ გეცოდინება კეთილი და ბოროტის და შეძლებ მის შემეცნებას და ასე შემდეგ, მაგრამ ღმერთი ამბობს, მე ვაწესებ ცნებებს, რომლითაც უნდა იცხოვრო, ხო? ანუ ეგაა ძირითადი იდეა რა. გველსაც თავის დროზე, ეშმაკსაც თავის დროზე უნდა და რომ განხრთობილიყო ღმერთის გარეშე და ახლა ადამიანსაც ცდილობს, რომ იგივე იმავე საცდურზე წამოაგოს. და მართლაც შეძლო, იმიტომ რომ ევამ დაინახა, რომ ნაყოფი იყო მშვენიერი, ანუ მოიხიბლა ამ ნაყოფით, შეუძლებელი რომ არ მოიხიბლო იმით, რომ შენ იქნები როგორც ღმერთი უკვდავი და ასე შემდეგ. მოიხიბლა, გასინჯა ადამიანსაც, გასინჯა და ვсё, ანუ დაიწყო ის, რაც დაიწყო ადამიანებმა. დაიწყეს სიკვდილი. გველმა კიდე უთხრა არ მოკვდებითო. ახლა ღმერთმა უთხრა მოკვდებითო და მოკვდნენ მართლაც, ადამიანები არიან მოკვდავები, ხო? მაგრამ გველმა უთხრა არ მოკვდებითო. დღევანდელი, აი ეს უკვე ამაზე უკვე ვილაპარაკე და კიდე ერთხელ გავიმეორებ. დღევანდელი ეზოთერული სისტემები რას ამბობენ? ამბობენ, რომ ნაგველი ამბობდა სიმართლეს. ანუ არ ყვდებიან ადამიანები, მართალია ფიზიკურად ყვდებიან, მაგრამ მათი სული არსებობს რაღაცა, რომელიც უკვდავია და რომელიც მარადიულია და განსხვავებებში მოდის და სხვადასხვა გამოცდილებებს იღებს და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს არის გველის ენა ფაქტობრივად. და დღევანდელი მთელი დღევანდელი წარმოდგენები სულის უკვდავებაზე არის ის, რასაც თავის დროზე გველი ლაპარაკობდა და რაც რა თქმა უნდა სიცრუეა. ანუ ადამიანი კვდება და კვდება ერთხელ. ну შემდეგ რა ხდება და საყოველთაო აღდგომა რომ მოხდება და ასე შემდეგ, ანუ ამაზე რა თქმა უნდა მოგვიანებით ვისაუბრებთ. აქ პასუხები უკვე სახარებაში უნდა ვეძებოთ, რას ნიშნავს ჯოჯოხეთი, რას ნიშნავს სამოთხე და როგორ უნდა გავიგოთ ეს ყველაფერი, ანუ არის თუ არა ჯოჯოხეთი მარადიული და რა იგულისხმება ამაში და ანუ მოკლედ ამებზე მოგვიანებით ვილაპარაკებთ, მაგრამ და სიკვდილზე, მაგრამ ჯერჯერობით უბრალოდ იმაზე შევთანხმდეთ, რომ გველმა თქვა არ მოკვდებით, ადამიანი კვდება. და დღეს რო ამბობენ, რომ ადამიანის სული მარადიულია და რაღაცა, ეს არის გველისენა, ეს არის სიცრუე. ადამიანის სული ვერ იქნება მარადიული ღმერთის გარეშე. ადამიანის სული ვერ იქნება განხრთობილი ღმერთის გარეშე. აი ესაა ძირითადი პრობლემა, რაც დღესაც დგას და რაც ყოველთვის იდგა. ამიტომ ბიბლიის დასაწყისში ეწერია ეს, იმიტომ რომ ეს არის ასე ვთქვათ კაცობრიობის ისტორიის მარადიული პრობლემა. დღესაც ამ იდეაზე ვართ ყველანი წამოგებული. რომ ადამიანის სული არის უკვდავი, ისედაც ღმერთის გარეშეს და ადამიანი თვითონ შეიძლება გახდეს როგორც ღმერთი და ასე შემდეგ. ანუ ეს არის სიცრუე, ანუ ღმერთის გარეშე ადამიანის სული უკვდავი ვერ იქნება, ადამიანის სული უკვდავი ვერ იქნება უპირობოდ. ანუ მას შეიძლება პირობა, პირობა კი ის არის, რომ ღმერთთან უნდა იყოს შერწმული, ხო? კიდე რაზე მინდოდა რომ მეთქვა. ხო, ну, მოდი კიდე სტრამეზე ვთქვათ. არის ზოგიერთი სისტემა, რომელიც გველს მადლობას უხდის იმისთვის, რომ ადამს და ევას თვალები აუხილა, ანუ სიმართლე შეაცნობინა.
ანუ არის ისეთი სისტემები, რომლებიც ამბობენ, რომ ნამახმერთი იტყუებოდა, იმიტომ რომ ის იყო ეგოისტი და არ უნდოდა, რომ ადამიანი თქვათ წინწასული იყო და განხრთობილი იყო. ამიტომ აუკრძალა ამ ნაყოფის გასინჯვა ადამიანს, მაგრამ არა, გველმა გადაარჩინა ადამიანი. ანუ ნამახმერთს ადამიანები არ უყვარდა, იყო ეგოისტი, არ უნდოდა ადამიანების განხრთობა და ასე შემდეგ, ხოლო გველმა თავის თავზე აიღო ეს და ანუ ამისთვის გველს მადლობას უხდიან, რომ მან ადამს და ევას თვალები აუხილა და უთხრა, რომ თურმე თუკი ამ ნაყოფს გასინჯავდნენ, იქნებოდნენ უკვდავები, კეთილსა და ბოროტის შემცნობენი და მადლობასაც უხდიან პირდაპირ გაგებით ამ გველს, იმის გამო, რომ მან თვალები აუხილა ადამიანს და დაანახა, როგორ არის რეალურად სიტუაცია. ახლა თუკი ჩვენ დავუშვებთ იმას, რომ ნამახმერთი არის მართალი და გველი იტყუება, მაშინ საქმე პირიქითაა. მაგრამ არის სისტემები, რომლებიც ამბობენ, რომ ნამახმერთი იტყუებოდა თავისი ეგოიზმის გამო და ნუ იმის გამო, რომ ადამიანში კონკურენცს ხედავდა და გველმა კიდე თავის თავზე აიღო ადამიანების გადარჩენა და დაანახა ჭეშმარიტება, რომ არა, ღმერთმა მოგატყუათ. ანუ ღმერთს არ უნდა თქვენთვის კარგი, ღმერთმა დაგიმალათ სიმართლე. განამოკვდებით, თქვენ ისედაც უკვდავები ხართ, იქ არამედ იქნებით როგორც ღმერთები. ანუ ფაქტობრივად იმაზე წამოაგო, რომ ღმერთი თქვენში კონკურენტს ხედავსო და მაგითო დაგიმალათო სიმართლეო. ანუ ღმერთმა მოგატყუათ, ფაქტობრივად მაგას ეუბნება და მადლობა გველს ამისთვის, რომ თვალები აგვიხილა და თურმე ღმერთი რომ ატყუარა, გველმა ეს დაგვანახა, რომ ღმერთი არის მატყუარა და ესე იგი მადლობა მას იმისთვის, რომ თვალები აგვიხვილა, რომ გითხრა, რომ აი თურმე თუკი შემეცნების ნაყოფს გავსინჯავთ, ვიქნებით როგორც ღმერთი. არის თუ არა დღეს მსგავსი ტენდენცია? ნუ ამაზე უკვე ვისაუბრეთ. არის. დღესაც ადამიანები თვლიან, რომ შემეცნების ნაყოფის გასინჯვა არის, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი, რაც მოხდა კაცობრიობის ისტორიაში. ანუ ადამიანს რო შეუძლია შემეცნება, ეს არის, ასე ვთქვათ, ძალიან დადებითი მოვლენა. რა თქმა უნდა, მე არ ვარ შემეცნების წინააღმდეგი, უბრალოდ მის თქმა მინდა, რომ არიან ადამიანები, რომლებიც თვლიან, რომ ამ შემეცნებით შეუძლიათ გახდნენ როგორც ღმერთები. ანუ ფაქტობრივად გველს უჯერებენ იმას, რაც თავის დროზე გველმა თქვა, რომ ამ უნარებით, რაც ადამიანმა განავითარა საკუთარ თავში, ანუ ამ შემეცნების ნაყოფში რეალურად ხო ეს იგულისხმება, ადამიანის უნარები ხო? შემეცნების უნარები და არა მარტო შემეცნების უნარები, ზოგადად, ანუ ეს უნარები, რაც გაგვაჩნია ჩვენ, ჩვენი დამოუკიდებლად რაც მოვიპოვეთ, ეს უნარები, ანუ ეს არ არის ცუდი, ეს უნარები როგაქ უბრალოდ. როდესაც გველი ამბობს, რომ თქვენ ამ უნარებით გახდებით როგორც ღმერთები, აი ეს არის შეცდომა, ანუ ღმერთის გარეშე გახდებით ღმერთები თქვენი უნარებით. ეს არის ზუსტად შეცდომა, ეს არის რაც გველმა თქვა თავის დროზე და ეს არის რაც დღეს გონიათ ადამიანებს, ანუ დღესაც ადამიანები უსმენენ გველს, გველის ენას, ხო? ეს არის გველის ნათქვამი და დღესაც ადამიანები ამ ენას უსმენენ. იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებიც თვლიან, რომ თავისი ძალისხმევით, თავისი უნარების განვითარებით შეძლებენ გასხივოსნენ, განიხრთონ და ასე შემდეგ, ანუ გახდნენ როგორც ღმერთები, სულის უკვდავება და ასე შემდეგ, ანუ ღმერთის გარეშე უნდათ ეს ყველა ამ ყველაფერს მიაღწიონ. ანუ თვლიან, რომ იცი რა, ღმერთი კი არსებობს, მაგრამ მე ჩემით უნდა განვიხრთო, ანუ მე თვითონ რო გავხვდები ღმერთი, ანუ ჩემში გავაღვიძებ ღმერთს და ასე შემდეგ, ანუ თითქოს ერთი თვალ ერთი იმით რო შეხედო, ანუ ერთი თითქოს ერთი და იგივეა, თქვათ, ბიბლიური სისტემა და ყველა ეს დანარჩენი სისტემა თითქოს ერთსა და იმავეს ამბობს, რომ ადამიანი უნდა განიხრთოს. მაგრამ აი გველის ტყუილი ზუსტად მაგაშია, რომ ერთსა და იმავეს არ ამბობს და როგორც ამბობენ, ეშმაკი დეტალებშიაო და ეს ძალიან კარგად ერგება ამას. ანუ ერთსა და იმავეს არ ამბობს, მაგაშია საქმე. ბიბლია ამბობს, რომ განიხრთები მხოლოდ ღმერთთან შერწყმით. ხოლო ეს სისტემები, რაც დღეს არის გავრცელებული, ამბობენ, რომ ადამიანი საკუთარ თავში უნდა გააღვიძოს ღმერთი. ეს არსებითად სხვადასხვა რაღაცაა, ანუ თითქოს ერთსა და იმავეს ამბობენ და აი ფსიქოლოგებს რომ ვკითხო, ნუ მათთვის, ვისაც ვინც ბიბლიას უყურებს ფსიქოლოგიური კუთხით, ხო? ანუ მათთვის ეს ერთი და იგივეა, ანუ ცალკე განყენებული ღმერთი რო არსებობს და მისით განიხრთობით თუ საკუთარ თავში გააღვიძებ ღმერთს, ეს თითქოს ერთი და იგივე პროცესია, ხო? მაგრამ რეალურად აი სწორედ აქ არის გველის მოქნილობა, რომ მან შეძლო ადამიანებს დაეჯერებინათ, რომ ეს ერთი და იგივეა. მაგრამ ეს ერთი და იგივე არ არის. ბიბლია ამბობს, რომ განიხრთები მხოლოდ ღმერთით და დანარჩენი სისტემები ამბობენ, რომ ეს დღევანდელი სისტემები ხო ამბობენ, რომ საკუთარ თავში უნდა გააღვიძო ღმერთი და განიხრთო. ეს არსებითად სხვადასხვა რაღაცაა, ანუ თითქოს ერთი შეხედვით ერთი და იგივეა და ფსიქოლოგიური კუთხითაც თითქოს ერთი და იგივეა, მაგრამ ისინი ეს ორი არსებითად ეწინააღმდეგება ერთმანეთს.
ეს არის გველის ენა, ანუ გველი ამბობს იმას, რომ საკუთარ თავში გააღვიძე ღმერთი, შენ თვითონ ხარ ისედაც, როგორც ღმერთი უკდავის სული და ასე შემდეგ. ეს არის გველის ენა, რაცაც ჯერ კიდე ედემში საუბრობდა. ეს არ არის იგივე, რაც ბიბლიური სწავლება. ბიბლიური სწავლება ამბობს, რომ მხოლოდ ღმერთთან შერწყმით ხდება განხრთობა. და გველი ამბობს, რომ შენ ისედაც ხარ ღმერთი და დღესაც ამბობენ, რომ შენ საკუთარ თავში უნდა გააღვიძო ღმერთი და განიმხრთო. თითქოს ერთი და იგივეა, და მაგრამ არ არის ერთი და იგივე, და რატო არ მოწონთ ადამიანებს ბიბლიური სწავლება და რატომ მოწონთ გველის ენა? იმიტომ მოწონთ, რომ ზუსტად იმიტომ მოწონთ, რატომაც ევას მოეწონა გველის ენა. და იმიტომ, რომ ეს არის ძალიან მომხიბვლელი, ანუ ადამიანი წამოეგება ამ სასტურზე, რომ იქნები როგორც ღმერთი, ღმერთის გარეშე, ანუ შენ თვითონ. და ამაზე წამოეგო ევა და ამაზე წამოეგებიან დღესაც უამრავი ადამიანი, ამაზე წამოეგება, ხო? იმიტომ არის გველის ენა მომხიბვლელი, რომ ის პირდაპირ უტყავს ადამიანის მთავარ სურვილს, იყოს როგორც ღმერთი. ანუ კიდევ ერთხელ, ადამიანი უნდა იყოს როგორც ღმერთი, ეს არის მისი მთავარი სურვილი, მაგრამ ეს ვერ მოხდება ღმერთის გარეშე. გველი ზუსტად აი ამ სურვილზე აგებს თავის საცდურს და წამოაგებს ადამიანს, მაგრამ განსხვავება ის არის, რომ გველი გთავაზობს ღმერთის გარეშე განხრთობას, რაც უკვე არსებითად შეუძლებელია, ანუ აბსურდია. მაგრამ ადამიანს, რა თქმა უნდა, მოსწონს ის იდეა, რომ ღმერთის გარეშე თავად იყოს ღმერთი, თავად გამოაღვიძოს, ასე ვთქვათ, საკუთარ თავში ღმერთი და თავისი უნარებით მიაღწიოს განხრთობას. ეს არის ის, რაც გველმა უთხრა ევას, რომ ესე მოხდებაო. მაგრამ თუ ჩვენ ვამბობთ, რომ გველი იტყობა, მაშინ სადამე ეს სიცრუეა. და დღესაც სისტემები რომ ამბობენ, რომ ადამიანი თავისი უნარებით, ასე ვთქვათ, გახდება როგორც ღმერთი, ესეც გამოდის, რომ არის სიცრუე. ანუ საკუთარ თავში გააღვიძო ღმერთი და ასე შემდეგ. ანუ თითქოს ერთი და იგივეა ფსიქოლოგიური კუთხით რო შევხედოთ, მაგრამ ისინი არსებითად განსხვავდებიან, იმიტომ რომ ბიბლიური სისტემა ამბობს, რომ ღმერთი ხდება განხრთობა, გველი კი ამბობს, რომ შენ თვითონ შეგიძლია იყოს როგორც ღმერთი, უკდავის სული ქონდეს, კეთილსა და ბოროტი შემცნობი და ასე შემდეგ. ანუ ეს არის არსებითი განსხვავება, რომელსაც სამწუხაროდ მრავალი ადამიანი ვერ ხედავს და გონიათ, რომ ერთი და იგივეა და არ აქვს მნიშვნელობა. განყენებულ ღმერთზე ვილაპარაკებ თუ ღმერთზე საკუთარი თავის შიგნით, თითქოს ეს ერთი და იგივეა. და ანუ ფსიქოლოგიურადაც ასეა, რომ სინამდვილეში განყენებულ ღმერთში იგულისხმება ღმერთი, რომელიც შენ შიგნით არის. ნუ ასეა, დღეს ასეთი გაგებაა. ფსიქოლოგები ასე გეტყვიან, ფილოსოფოსებიც ასე გეტყვიან და ეზოტერიკოსებიც კი ასე ამბობენ, რომ განყენებული ღმერთის იდეა სიამდვილეში არის ის ღმერთი, რომელიც შენ შიგნით არის და უნდა გააღვიძო. და ეს ძალიან მოხიბლელი იდეა, იმიტომ რომ ადამიანი წამოეგება ამაზე, ისე როგორც ევა წამოეგო ამაზე, რომ შენ შიგნით არის ღმერთი და შენ ისედაც ღმერთი ხარ პოტენციურად. აი, ზუსტად ეს არის ის ტყუილი, რასაც გველი ამბობს, რაც გველმა თქვა ჯერ კიდევ ადამის დროს, ხო, ადამის დროინდელი ტყუილია, როგორც ნიტყვიან. და ის ამბობს ამას დღესაც. დღესაც ხდება იგივე, დღესაც ადამიანი წამოეგება ამ სასტურზე. ერთი შეხედვით, ერთი და იგივე არის ბიბლიური ენა, ანუ მამა ღმერთის ენა და გველის ენა, თითქოს ერთი და იგივე. ერთი შეხედვით, ანუ განყენებული ღმერთი და ღმერთი ადამიანის შიგნით, თითქოს ერთი და იგივე რაღაცას გულისხმობს. და დღეს თქვენ უამრავი ადამიანისგან, უამრავი ფსიქოლოგისგან, ეზოთერიკოსგან მოისმენთ ამ იდეას, რომ განყენებულ ღმერთში იგულისხმება საკუთარ არსებაში შიგნით ყოფი ღმერთი. და თითქოს ეს ორი რაღაცა ერთი და იგივე, მაგრამ ეს ზუსტად არსებითი განსხვავება არის მათ შორის ის, რომ ეს ერთი და იგივე არ არის. ნუ განყენებული ღმერთი, მამა ღმერთი სხვა არის და ღმერთი შენ შიგნით სხვა არის. და ღმერთი შენ შიგნით გამოაღვიძო, ეს არის გველის ენა. რომ შენ თვითონ იყო როგორც ღმერთი და მამა ღმერთი, რომელიც ცალკე არსებობს და რომელიც შენ გჭირდება განხრთობისთვის. ნუ ანუ ეს არ არის ერთი და იგივე რა. გველი ამბობს, რომ ერთი და იგივეა. ანუ დღევანდელი სისტემები ამბობენ, რომ ის, რაც გველმა თქვა, არის სიმართლე და რომ ადამიანმა საკუთარ თავში უნდა გამოაღვიძოს ღმერთი. მაგრამ ბიბლია სხვა რაღაცას ამბობს. ბიბლია ამბობს, რომ ღმერთი გჭირდება შენ, ცალკეული ღმერთი, რომელიც ცალკე არსებობს როგორც ინდივიდი, ის გჭირდება შენ განხრთობისთვის. მაგრამ გველი ამბობს, რომ შენ შიგნით ისედაც არსებობს ეს ღმერთი. ფსიქოლოგებს რომ მკითხო, ეს ერთი და იგივე, ანუ იდეურ დონეზე. ან ეზოთერიკოსებს რომ მკითხო, ეს ერთი და იგივე, ანუ ზოგიერთს გულისხმობ ყველას არა. რა თქმა უნდა, ამაზე არ გამომგიდნონ. მაგრამ ეს არ არის ერთი და იგივე, არსებითი განსხვავება სწორედ ამაშია. სწორედ ამაშია არსებითი განსხვავება, რომ შინაგანი ღმერთი და გარეგანი ღმერთი არის სხვადასხვა და ისინი არ საუბრობენ ერთსა და იმავე. შინაგანი ღმერთის იდეა არის გველის იდეა. და მოდის ამპარტავნებიდან, ადამიანის ამპარტავნებიდან ჰგონია რა, რომ თვითონ შეუძლია გახდეს როგორც ღმერთი. მაგრამ
ბიბლია ამბობს, რომ ღმერთი ვერ გახდები ნამდვილი ღმერთის გარეშე, ანუ შენ თვითონ ვერ გახდები ღმერთი, ვერ გახდები განხსობილი ღმერთის გარეშე. მაგრამ სამწუხაროდ ადამიანების უმეტესობა დღესაც მადლობას უხდის გველს იმისთვის, რომ ან თვალები აუხილა მას, უთხრა თუ კი შემეცნების ნაყოფს გასინჯა, მაშინ გახდები როგორც ღმერთი. და დღესაც ადამიანებს გონიათ, რომ ნახან აქვთ ეს შემეცნების უნარი, და არა მარტო შემეცნების, ზოგადად რაღაც უნარები ხო გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია განვითარდეთ ხო, სხვადასხვა პრაქტიკები ვაკეთოთ მაგალითად და ასე შემდეგ ხო. ადამიანებსაც გონიათ, რომ ეს უნარები რომ აქვთ, ამითი ხდებიან როგორც ღმერთები და მადლობას უხდიან გველს იმისთვის, ნუ შეიძლება პირდაპირ არა, მაგრამ ამას გულისხმობენ ხო, იმისთვის რომ ან თვალები აუხილა, რომ ან შესთავაზა, რომ ეს უნარები გამოიმუშავე და იქნები როგორც ღმერთი. დღესაც ადამიანებს გონიათ, რომ ეს უნარები რომ აქვთ, არიან როგორც ღმერთები და ანუ ღმერთთან ურთიერთობის ის მივიწყებული აქვთ და გონიათ, რომ თვითონ ხდებიან ღმერთები და გონიათ, რომ მათი სული არის უკვდავი თავისთავად, ისედაც უკვდავი უპირობოდ, ანუ ღმერთის გარეშე და თვითონ არიან როგორც ღმერთები. ანუ ეს არის იგივე საუბარი, რაც თავის დროზე გველმა განახორციელა ედემში. ანუ ეს არ არის ისტორია, რომელიც ერთ დროს მოხდა რაღაც ადამიანის დროს და ასე შემდეგ. ეს არის იდეა, რომელიც რეალიზდება კაცობრიობის ისტორიაში ყოველთვის და დღესაც რეალიზდება. დღესაც ასეთი წარმოდგენა აქვს ადამიანებს და მადლობას უხდიან გველს იმისთვის, რომ ან თვალები აუხილა და ასე ვთქვათ, შემეცნების და სხვა უნარების გამომუშავება შესთავაზა. ანუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ უნარებში ცუც ვერაფერს ვერ ხედავ, უბრალოდ ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რომ ამ უნარებით ან ჩვენ დამოუკიდებლად გახვდებით როგორც ღმერთები. ჩვენ დამოუკიდებლად ვერ გახვდებით როგორც ღმერთები, რაც არ უნდა უნარები გამომუშავოთ, ამ უნარებში ცუდი არაფერი არა, უბრალოდ ეს უნარები არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ გახვდეთ როგორც ღმერთი. მაგრამ არა, ადამიანს მოწონს ის იდეა, რომ თვითონ გახდება ღმერთი, ღმერთის გარეშე ამ უნარებით, ანუ თვითონ დამოუკიდებლად გამოიმუშავებს ამ გახვდობის პროცესს და ეს არის გველის ენა რა. ეს ამას ამბობს გველი. და დღესაც მრავალი ეზოთერული სისტემა ამას ამბობს სამწუხაროდ. ნუ ფსიქოლოგებზე არ მახსოვარ, ფსიქოლოგები ამას საერთოდ არ უყურებენ როგორც ასე ვთქვათ რაღაც რელიგიურ ან ეზოთერული კუთხით, ისინი უყურებენ როგორც არქეტიპებს და რაღაც სიმბოლოებს. ნუ პრინციპში ფსიქოლოგიურად ძალიან მრავალხრივი არის და ამაზე შეიძლება ცალკე საუბარი. უბრალოდ დღეს აი ამ ვიდეოში მინდოდა მესაუბრა ბიბლიაზე, უშუალოდ ბიბლიური გაგებით, ანუ პირდაპირ რასაც ბიბლია ამბობს, არა იგი ასპექტებით და რაღაც სხვადასხვა იმ კვლევებით, არამედ პირდაპირ გაგებით, ანუ პირდაპირ გავიგოთ ის, რაც წერია ბიბლიაში და ამაზე დასწრეში ვილაპარაკე მგონი ხო. ხო, მოკლედ ეს იყო რის თქმაც მინდოდა, გველის ენა, რომელიც დღესაც აქტუალურია და რომელიც ამბობს, რომ ადამიანი თავისი უნარებით ისედაც არის ღმერთი, ისედაც გახდება ღმერთი, უკვდავი აქვს ისედაც სული და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის გველის ენა და თუ კი ჩვენ თვლით, რომ გველი იტყუება, მაშასა და ეს არის სიცრუე. ან თუ კი ჩვენ ამბობთ, რომ გველი იტყუება და მაშინ ბიბლიაში რასაც ამბობს გველი, ეს არის სიცრუე და მაშინ დღევანდელი სისტემები რასაც ამბობენ, რომ ადამიანის სული ისედაც უკვდავია და რეინკარნაცია და ასე შემდეგ და საკუთარი ძალებით განსხვავდება, მაშასა და ესეც არის სიცრუე, იმიტომ რომ ეს არის გველის ენის გადამღერება. ეს არის იმის გადამღერება, რაც გველმა თავის დროზე ედემში თქვა, ხო? თემის ბახში თქვა. მაგრამ სამწუხაროდ, როგორც თქვი, ადამიანების უმეტესობა სკონია, რომ თავისი უნარებით განიხვდება ღმერთის გარეშე და მაშასადამე ის მადლობას უხდის, ნუ გაცნობიერებლად თუ გაუცნობიერებლად, ის მადლობას უხდის გველს იმისთვის, რომ ან თვალები აუხილა და შესთავაზა უნარების განვითარება. ან უნარების განვითარება არ არის ცოდი, უბრალოდ ჩვენ არ უნდა გვეგონოს, რომ უნარების განვითარებით განვიხვდებით. იმიტომ რომ თუ ესე გვეგონება, ესე იგი ჩვენ გველის სასტურზე წამოვეგეთ. ჩვენ უნდა განვიხვდოთ, ეს არის ადამიანის მიზანი, მაგრამ ღმერთის გარეშე ეს არ მოხდება. მაგრამ გველი ამბობს, რომ მოხდება ღმერთის გარეშე. აი ეს არის ძირითადი განსხვავება ჭეშმარიტ ბიბლიურ სწავლებასა და იმ იდეას შორის, რომ ადამიანმა საკუთარ თავში უნდა გამოაღვიძოს ღმერთი. ეს არის განსხვავება და ეს არის არსებითი განსხვავება. თუმცა გველმა მოახერხა, რომ ადამიანებს ამას შორის არ დაენახათ განსხვავება და გონებოდათ, რომ ერთი და იგივე. და ადამიანს მოხიბლულია იმედით, რომ თვითონ გახდება როგორც ღმერთი. უნდა გახდეს, მაგრამ ღმერთის გარეშე ვერ გახდება. ანუ ეს ამ პარტავნებაზე წამოვაგო გველმა. ევა, ზოგადად ადამიანები, კაცობრიობა ამაზე წამოვაგო, იმიტომ რომ თვითონაც თავის დროზე ამ პარტავნებაზე წამოეგო. და სხვებიც ასე წამოვაგო. ხო, ნუ მოკლედ თუ დაფიქრდებით ამაზე და ნიხვდებით, რომ განხვდება არ ხდება ღმერთის გარეშე და მარტო ჩვენი უნარები არა საკმარისი იმისთვის, რომ განვიხვდოთ, მე მგონი მივხვდებით, რომ ეს არის გველის ენა
ყველა ეს ესეთი ამპარტავნული სისტემა არის გველის ენა. Და ესეთ საინტერესოა, რომ ბიბლიაში რაც წერიან პირველი წიგნის მესამე თავში, ან დაბადების მესამე თავში, ეს რეალიზდება დღესაც. დღესაც და ყოველთვის რეალიზდებოდა. ესეთ საინტერესო მოვლენაა, რომ ანუ დღესაც გველი საუბრობს ამ ენით და დღესაც ადამიანების უმეტესობა ევას მსგავსად და ადამიანის მსგავსად ცდუნდება და სამწუხაროდ ღმერთის გარეშე განხრთობა უნდა და ღმერთს ივიწყებს და შესაბამისად კვდება. ანუ გველმა უთხრა არ მოკვდებიო. და დღესაც ადამიანებს გონიათ, რომ ადამიანის სული ისედაც უკვდავია ღმერთის გარეშე და ასე შემდეგ, მაგრამ არ არის ესე. ანუ ბიბლია, თუკი ბიბლიას დაუჭირებთ, არ არის ესე. იმიტომ რომ სულის უკვდავება პირობითია, ის დამოკიდებულია ღმერთზე. და აი სიკვდილზე და სულის უკვდავებაზე და იმაზე თუ რა შემთხვევაშია სული უკვდავი და რა შემთხვევაშია მოკვდავი და ასე შემდეგ, ნუ ამაზე ჩვენ ამაზე სახარება გვესაუბრება ძალიან კარგად და ნუ თუ მოახერხე მეორე სხვა დროს ჩავწერ ვიდეოს ამასთან დაკავშირებით, ანუ სულის უკვდავება მოკვდავებასთან დაკავშირებით, რა პირობით არის სული უკვდავი და რას ნიშნავს ეს ყველაფერი, ანუ ის რომ ადამიანს თავისუფალი ნება არ შეელახება ამითი და რას ნიშნავს, ანუ რას ნიშნავს სულის მოკვდავება, რას ნიშნავს ჯოჯოხეთი და ასე შემდეგ სახალების შევისწავლებით, ამაზე სხვა დროს ჩავწერ ვიდეოს. ახლა კი უბრალოდ დაფიქრდეთ იმაზე, რომ განხრთობა აღხდება ღმერთის გარეშე მარტო ჩვენი უნარებით. ეს შეუძლებელია და თუ კი ჩვენ მაინც გქონია რომ ეს შესაძლებელია, ესე იგი ჩვენ წამოვეგეთ იმ სასტურზე, რაზეც თავის დროზე ევა წამოეგო და დაუჯერეთ გველს, ანუ მატყუარას. ეს არის და ეს, მადლობა ყურადღებისთვის, ვინც მომისმინა ბოლომდე, მადლობა.